მე ერთად ერთი ლექსი, რომელიც ძალიან მომწონს და მიყვარს, რომელიც დავწერე ახლახან, მომეტანა სტუდია მაესტროში. დონალდო ლუის ნაზარიო, შენ ფეხბურთელი ხარ, შენ უყვარხარ მთელ მსოფლიო, შენ პელეს უყვარხარ, პელეზე უფრო ძლიერი, სწრაფი და გონიერი ლუის ნაზარიო შენ ხარ. 17 წლისა იყავი ჩემპიონატზე რომ გამოხვედი, ყველა გააკვირვე რონალდო, ეს რა ქენი რონალდო. შენ ასეთი ძლიერი, სწრაფი და გონიერი, ჩვენი ვარსკვლავი ხარ. სულით და გულით თამაშობ, გულშემატკივარს ახარებ, შენი სტადიონზე გამოსვლა ძვირფასეული სპოვნაა. შენით ბრაზილია ამაყობს, სუზანა შენით ამაყობს, დიდ პატარა დაეძებს შენს პოსტერებს ქალაქში. შენი თბილისში ჩამოსვლა დღესასწაული იქნება. შენი გულშემატკივრები კინაღამ ფეხბურთის ღმერთად გაღიარეს. რონალდო, შენ საუკეთესო ხარ, შენ სუზანას უყვარხარ. შენი პასები და ბურთის გატანით ყველას ახარებ, ყველას აკვირვებ. საფრანგეთთან რომ წააგე, შენს გულშემატკივარს გული ადგინე.